შესაძლოა. არც დაუკავებიათ გიგი უგულავა. გიგი უგულავა თავისუფლად დადის, არ დაუკავებიათ, არ დაუპატიმრებიათ და სხვათა შორის არც პატიმრობა არ მოუთხოვია პროკურატურას და რაც მოითხოვა, იმაზეც სასამართლომ უარი თქვა, ხო? ეხლა მოდით ვთქვათ, სასამართლო დღეს არის დამოუკიდებელი. სასამართლოზე პროკურატურას არ აქვს არანაირი ზეგავლენა, წინააღმდეგ შემთხვევაში არც ერთი გამამართლებელი განაჩენი არ დადგებოდა, როგორც ეს ასე იყო წლების განმავლობაში, ნულოვანი იყო მაჩვენებელი გამამართლებელი განაჩენების, ყველა შემთხვევაში ითხოვდნენ დიახაც პატიმრობას და სასამართლო ამას აკმაყოფილებდა. დღეს ჩვენ გვაქვს სულ სხვა სურათი, ადამიანი, რომელსაც 4-5 ბრალი აქვს წაყენებული, თავისუფლად დადის, არ არის დაპატიმრებული, ხო? ასე რომ აქ იმაზე საუბარი, რომ ვიღაცას ეხა პოლიტიკურად დევნიან, ნამდვილად ყურით მოთრეული აქვს, ქალბატონო ეკა, იმიტომ რომ ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი, ვინც გინდა იყოს, რა თანამდებობაც არ უნდა ეკავოს წარსულში, ეხლა ან მომავალში. ბუნებრივია, მან პასუხი უნდა აგოს, მანამდე არ იქნება სიწყნარე, სიმშვიდე და რაღაცა სამოქალაქო მშვიდობა, როგორც იტყვიან ქვეყანაში, ვიდრე ადამიანები, რომლებსაც მძიმე დანაშაული აქვთ განსაკუთრებით ჩადენილი და არანაირად პასუხს არ აგებენ და თურმე პოლიტიკური ნიშნით დევნის გამო ჩვენ ის ხალხი არ უნდა დავაპატიმროთ თუ არ უნდა მოვთხოვოთ პასუხი, ეს მუდმივი ქაოსის საფუძველია, იმიტომ რომ აქ არავის არ ვუპიძგებ მე ეხლა რომ მოდით და ეხლა დააპატიმრეთ ყველა და დაიჭირეთ, ეს არ არის სწორი.